ესეთი დათანხმული დედა ითუკინი არსებობდა ქვეყანაზე, როგორც მე ვარ დათანხმული და როგორ აივე ინვალიდი. ერთი სიტყვა ისე არ მოკვდე, რომ ერთი დედა დამიძახოს, მეტი არაფერი არ. მერე თუ კიდე მოკვდე. სრულ ჭკუაზე არ არიან. ალბათ რომელიმე თქვენგანი ასე გაიფიქრებს. არა და სწორედ თოჯინებს მიღმა 27 წლიანი ტრაგედია იმარება. თინას და ოთარის ერთადერთ გოგონას თავის ტვინის მძიმე დაზიანება აქვს. ხატია ვერ დადის, ვერ მეტყველებს და ხალხთან არ კონტაქტობს. ავადმყოფ გოგონას ბავშვობაში თანატოლები ქვებს ესროდნენ და აფურთხებდნენ. ვინ იცის, იქნებ სწორედ ამის შემდეგ აღარ ენდობა ადამიანებს. საბრალო დედა მეორე ჯგუფის ინვალიდია, მაგრამ ქალი ცდილობს შვილის გამო მთები გადადგას, აღარ გამოსდის. იქნება ისე ცოტა ვიცოცხლო, რომ იქნება ჯარი გამოვკავშირდეს, რომ დავინახო ერთი მაინც დამიძახო დედაო. ჯეირანაშვილების სახლში ნამდვილი ჯოჯოხეთია. ხატაკ ოჯახს არსებობისთვის საჭირო ელემენტარული ნივთებიც კი არ აქვთ. ღვთისნიერო ადამიანებო, არ ჩაუაროთ გულგრილად სასოწარკვეთილი დედის ვედრებას. შვილის გამო ჯანმრთელების იმედი უკვე აღარ არსებობს, მაგრამ დაე ამ საბრალო ადამიანებს ოდნავ მაინც შევუმსუბუქოთ ტანჯული ცხოვრება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.